გამარჯობა ეთერში ადღის სტუმარი მეთე ადეიშვილი ვარ. Merab Gabinashvili, Merab Gabinashvili, Mkhardam Khar, orive ertat ki politpatimar Nika Guaramias tsinaagmdeg. Uzenaesma sasamartlom, romelits erovnul donoze Nika Guaramias sakitxis kankhilvis dasrulebas da gadaqvetas archkarob sakme mosamartleta klanis tsels Merab Gabinashvilis daazera. Nikas advokatebma mosamartlis atsilebis shuamdgomlobits sasamartlos 27 marts mimartes. Pasukhi tsnobili sami dghis vadashi unda qopiliqo, tumtsa kanoni isev dairgva. Baze pasuhi, ერთი კვირის შემდეგაც უცნობია, რადგან გაბინაშვილის აცილების შესახებ უნდა იმსჯელოს და გადაწყვეტილება უნდა მიიღოს თავად გაბინაშვილმა. Ანუ საკუთარ თავზე უნდა იმსჯელოს და ნიკას ბედი ისე გადაწყვეტოს. Რატომ დაეწერა გაბინაშვილს აცილების შუამდგომლობა თავად გაბინაშვილს და რატომ შეესთავაზეს ეს ცინიკური კანონდარღვევა უზენაესმა სასამართლომ პოლიტპატიმარ ნიკა გვარამიას და მის ადვოკატებს ამ კითხვაზე აუცილებლად ვიმსჯელებთ ჩვენს გადაცემაში. Რა განსხვავებაა პოლიტიკურ და სამართლიან მართლმსაჯულებას შორის ეს კარგად გამოჩნდა ქართველ პოლიტპატიმრებსა და მაგალითად შეერთებულ შტატებში მიმდინარე ექს-პრეზიდენტ დონალდ ტრამპის სასამართლო პროცესს შორის. შტატების მთავარი და მსოფლიოს მთავარი თემა დღეს დონალდ ტრამპის საკითხია. მსოფლიო მედიის პირველი გვერდები აჭრელებულია ინფორმაციით შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტის შესახებ. ტრამპმა გუშინ 4 აპრილს ნიუ-იორკის მანჰეტენის რაიონულ სასამართლოში თავისუფლების და პატიმრობის ზღვარზე გაიარა. Mas auges titi sanabechdebi tsauqenes 34 punktiani brali sasamartloshi misvis tanave Trumpi formalurad daapatimres dakhlobit 2 saatit dakavebis dros mas ar daades khelborkilebi qopili prezidentis ghirseba aravis sheulakhavs da es aravis gadaughia Trumpma artserti brali araghiara da is darbazidan momaval sasamartlos khdomamde gaatavisufles romelits 2023 qlis dekembershi chainishna tavat qopili prezidenti 2024 qlis saprezidento archevnebshi kenchi სხვას ისევ გეგმას და მის წინააღმდეგ საქმის აღძვრას დონალდ ტრამპი პოლიტიკურ დევნას უწოდებს. Თუ ტრამპი მოახერხებს ხელახლა გაპრეზიდენტებას, ეს ნიშნავს, რომ არა მხოლოდ უკრაინა და ამერიკის შეერთებული შტატები, არამედ მთელი მსოფლიო მაგარ შარშია. Ასეთი პასუხი გასცა რადიო თავისუფლების საერთაშორისო ექსპერტმა ტომ ნიკოლსმა. ჟურნალისტ ვაჟა თაუბერიძის კითხვაზე, როდესაც დონალდ ტრამპი ამბობს, რომ შეუძლია უკრაინის ომი 24 საათში მოაგვაროს და დაამთავროს, რას გულისხმობს, როგორ აპირებს ამის გაკეთებას? ნიკოლსის პასუხი ასეთია. Donald Trump se saubrobt. Vin daičemeps, rom icis tava Trumpi ras gulisxmobs. Didi albatobit titonats azrze ara. Problema isa, rom rogorc tsesi Trumpi efektis mosaxtena tsamoisvris kholme mzgavs ganzkhadebebs. Erti gza, romlitats mas sheuzlia es omi 24 saatshi gadaqvetas, aris is rom Ukrainis dakhmareba sheqvetas Amerikiskan da rusebs gaurigdes. Es nishnavs, rom is ubralo danebdeba da Ukrainas rusebs chaabarebs. Vaja Tavberidzis morigi statia საკმაოდ საინტერესოა, გირჩევთ მის წაკითხვას. Გადაცემაში ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის და ზოგადად ფინეთის ნატოში გაწევრიანების შესახებ. გუშინ საგარეო მინისტრმა ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომელიც შეერთებული შტატების მდივანს ენტონი ბლინკენს გადასცა. ბრიუსელში გამართულ ცერემონიალზე ასევე, რა თქმა უნდა, იყო ნატოს გენერალური მდივანი. Იმაზე, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი რუსეთის უკრაინაში შეჭრის ფონზე ფინეთის ნატოში გაწევრიანება და შვედეთის ნატოში გაწევრიანებაზე განაცხადი, რომელიც ძალიან მალე უნდა მოხდეს. სამხედრო ალიანსის საზღვარი, როგორც უკვე ცნობილია, რუსეთის ფედერაციასთან თითქმის გაორმაგდა. ფინეთი უკვე ექვემდებარება ალიანსის მეხუთე მუხლს, კოლექტიური თავდაცვის დაპირებას, რომელიც ითვალისწინებს ერთი ყველასათვის ყველა ერთისათვის, რაც ნიშნავს, რომ თუ ნატოს ერთ წევრზე მოხდება თავდასხმა, ის თავდასხმა ჩაითვლება ყველა მათგანზე. ამაზე ვისაუბრებ ჩვენს გადაცემაში, მაგრამ უნდა ვთქვათ აქვე ის, რომ ფინეთი მონოპოლარია თავად ალიანსისთვის 280 1000 კაციანი არმიით და ევროპის ერთ-ერთი უდიდესი საარტილერიო არსენალით. Და გადაცემაში აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენს ევროპულ და ნატო პერსპექტივებზე. ისევ ბუნდოვანია ეს პერსპექტივები. Media თავისუფლება და მართლმსაჯულება არის მთავარი, რომლის შესრულებასაც ევროკავშირის საქართველოსგან ელოდება და რომელიც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მძიმე დასკვნაში უკვე მოხდა. საქართველო ევროკავშირის გზაჯვარედან ზია და შეასრულეთ 12 რეკომენდაცია, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ასამბლეა საქართველოში რამდენიმე დღიანი ვიზიტის შემდეგ ქართულოცნებას სპეციალური განცხადებით მიმართავს, სადაც ბუნებრივია საუბარია ქართულ პოლიტპატიმრებზე, განსაკუთრებით ნიკა გვარამიასა და მიხეილ სააკაშვილზე. ჩვენი პირველი სტუმარი იქნება უშრობის საბჭოს ყოფილი მდივანი ვანო მაჭავარიანი.
ასევე სტუდია პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება ლევან ბეჟაშვილი და ვისაუბრებთ ლექტორის ბულინგზე, რომელსაც ილია სახელობის უნივერსიტეტის და ჯიპას ერთ-ერთ ლექტორის წინააღმდეგ ქართული ხელისუფლების ტროლბოტები აწარმოებენ. Strategiul analizei centris uprosim culevari, da, ușurubi sapcios divni scopili modgile, vana maciorianie, ciueni pirulistul Marion, nu că salme bit, mai după ce am studiat și masul istus, picro pragat sunt sopliu, zelen sa interesul condiția și arierti sunt hriu, partov de ba, neto sa zgrobi, rusati spederația standa, meure sunt hriu, rusati practicul et cargaus. Am pierdut izlierebs, tavis lobist, ara formalul lobist, certe buștatepsi. Trump este temit, tavis, hot, rasnișnaus, es scandali politicurat, kei Trump e pirueli prezidentia, romlist in arm de gats, și s-a mai slujit Daibares, mohta Dakitua, Martele Helburg, Lebiardade, Stagata, Visuples, Magram. Arăs pirueli prezidentii romelici aset și arși ahmoci, sexualul scandal și guaxos și hotavat Bill Clinton, da, manam de Watergate, Sakme, da, Nixonis scandali, nu impeachment, tardes rulda, Magram ar țara perita acada. Escasa Gebia, arăs nici nu da mașini politicurat. Aș fi însoplit să scoam o temă, aș fi ahlak e gagania omis dros, Donald Trump, romelicii se va pirepsi ca ahte șerte bulistate, bis prezidente, gansa cu trebit, ianuri sunzime simule, pișem de kšturmi, capitolium ze, romelic spis da pirmie țareba, Trump's picrop moțemul oba zalen sa interesul. O moțemul oba zertobul oba, atkonda, când rusatiz de Trump's kaușer ze. Atunci când Putin mi-a rom Trump i-a celebrat promongebiani președintele cu America și ertele lui state și rom vidre Joe Biden, romul îți mi-si ormoz dațele în care îi zgâna lui politica și rusăt ze mușa obda, ich ne bude senati, ich ne bude vicepreședinte, tam de obda tu ești președinte. Am întrebat cum Trump și-a omocinat, dar mi-a omocinat factorul ce au zilegat de abicios, dar le-am pierdut sacit hebze. Da, cum am întrebat cum am găbit Anico, am tavari cu Argan, tavari cu Sorit, Hillary Clinton, mi se întrebat ok, președinte, dar nu, Trump s-a agățat să-ți mă upicred. Titom figurari, Trump zalean este cu atât extraordinaluri, Adam Miramelit, miliarderi, da, mudmiva, dar spina sur scandal lepsi, tu, tavis, social scandal lepsi. Хтеба республикалების ჯერ კანდიდატი და შემდეგ პრეზიდენტი და ხდება ეგრეთ წოდებული ხალხის ხმა. Ანუ ყველა ვინც კი მას მხარი დაუჭირ რომელებსობა არის სწორედ ის ეგრეთ წოდებული ეს bread and back baskets ასაც ეძახიან ამერიკაში აი ეს კონსერვატიული თეთრი ამომრჩეველი რელიგიური რომელსაც მიაჩნია რომ დაარწმუნა და საკმაოდ სერიოზული კამპანია გაიმართა. Რაღაცი დგავს ეს ტრამპის ექსტრაორდინალური ფიგურა რომელიც არანაირად ამ კონსერვატორულ წესებს არ იცავს თვითონ. Როგორც საქართველოში ხო ჩვენ ხედავთ ქართველი კონსერვატორები ეგრეთ წოდებული ძალიან აქტიურად იცავენ ადამიანებს რომლებიც თვითონ არღვევენ ამ ქრისტიანულ და კონსერვატორულ მილიარდერ რომელიც გეუბნება რომ უნდა იცხოვროთ minimalur, მევიქნები მილიარდერი, ჩემი პოლიტიკური ელიტა იქნებიან მილიონერები, ჩემი მინისტრები იქნებიან მილიონერები და თქვენ ადგილობრივ მოსახლეობამ იცხოვრეთ ხელფასის მინიმალური შემოსავლით, სადაც იზრდება ფასები, მაგრამ არ იზრდება შემოსავლები. Ამ საინტერესო ზუსტად ის არის, რომ აი ეს პროექცია მოახდინა ძალიან ბევრმა ტრამპთან დაკავშირებით, მაგრამ ტრამპს ეს თავის ეგუთკოდებული ბაგაჟი მოყვებოდა, იმიტომ რომ ის წლები ააკეთებს ბიზნეს უძრავ ქონებაში და არასდროს არ ფსარიხთი და გადასახადების სახით მუდმივად არიდები და ამის თავი მიზეზი იყო, რომ ის რაც უკანონო არ არის კანონით გათვალისწინებული, უკანონო არ არის. Კი, და აქვე უნდა გავუსვათ ხაზი იმას. Მაგრამ ამისთან რომ უბრალოდ ბევრ რაღაცა გამორჩათ მათ შორის, მის ფინანსისტებს რომ დაასრულოთ ემა, მის იურისტებს და ამისთან რომ ძალიან ბევრი ფინანსური
declarație by knebude tu rac valdebuleba konda rogort biznesmens prezidenta obis kamptane dro deklareba gaeketemine sovrat ar moetqoebina da ase shemdeg zalem bevri uzustoba mekhobit 32 seriozul finansuri uzustoba psalebshi da amave dros uke saubari aseve ekheba im seksimbolos tamis mitsemas egre tsodebul gachumebaze da aseve mesame martuleba aris sovrat archevnebis dros odesats man Aris aici e misiunea, zecul a gana horcela, Georgii, statis, Hemzoganul bazirom, taiec era tis cipri, arahe e reminat, arcevne bispoluș, etc. Georgii statiem, gadat cu itab, haktiura, arcevne bispedida, zecul a era udober, e cotram, e se țari, anu, sami zilitat, mimartul e barom, zec, mi disa e se aktiura, da masa ucane zbrali, ubrau tot dava struloisa. Mat, se ghe, procuratura, scan procuratura, Americul s-a atacat, da, New York is. O să dat hutmeti dre, rom, trice bule pe bicar muacinus, imișem de grațman, arudgina, brali prezident Trump, scușin, New York is, sa martoze, ormos da huti dre, aks, Trump is, juristeps rom, es brale uloba, carsclon, tu verga carsclon, benșem drumșim, mi di sa martoze, proces, a dat zis, realurat, ikneba, mžardebuli, draldebuli, tuar ikneba, ikneba, maganečeni, gamotaneli, romelic, a sebe gulisko, șesabam sat, hodam, hodam, finansul meu tulebit, irclian, atim robas, an, șesabam sat, celba, isubravot, kamo, uidesim, to tuliari, beusmiace, damce. Amitom, am zat, cum, de politicul s-ar ciulekte, amitom, visari, opili prezidenti, isari, ძალიან სერიოზული პოლიტიკური ფიგურა რესპუბლიკურ პარტიებში და ვერ შექმნა რესპუბლიკურ პარტიებს სხვა ალტერნატივა ჯერჯერობით გარდა ტრამპისა. Გამოცხადებიდან იმ დღისა, როდესაც გამოაცხადა პროკურატურამ ნიუ-იორკის, რომ ტრამპი არის დაბარებული, 8 მილიონი დოლარი რამოდენიმე დღეში შეგროვდა მის საარჩევნო კამპანიისთვის, მისი ამომრჩევლების და მხარდამჭერების მიერ. Რომელიც ფაქტიურად ტრამპა დაადასტურა, რომ ეს ყველაფერი კეთდება ზუსტად იმისთვის, რომ მას ხელი შეუშალონ 2024 წელში პრეზიდენტად ისევ იყაროს კენჭი, იმიტომ რომ მისი ერთადერთი დანაშაული, რასაც ის ამბობს, რომ მას უყვარს ამერიკა და იცავს ამერიკის ინტერესებს და ეს ეგრეთ წოდებული deep state მას წინააღმდეგ არის და მას ებრძვის და რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკური კამპანია, რომელსაც ის აწყობს სწორედ აი ამ სასამართლო პროცესთან მიმართებიდან გამომდინარე. Ამ ყველაფერს წინ უძღოდა ისიც, რომ ტრამპის რეზიდენცია გაჩხრიკეს, ფლორიდის რეზიდენცია. იქ იყო ასევე ნაპოვნი საიდუმლო დოკუმენტაციები, რომელიც წესით აღარ უნდა ყოფილიყო. Ახაც რაღაც არის. ხო. ისევე აღმოაჩინეს ვიცე-პრეზიდენტი პენსის სახლში, ასევე აღმოაჩინეს ვიცე-პრეზიდენტი მაშტე ბაიდენის სახლში, ასე რომ ეს არის ის პოლიტიკური ბრძოლის, ასე ვთქვათ, მოდით ველი, რომელსაც ამერიკა ეს ორ პოლუსიანობა რეალურად რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის, გვინდა თუ არ გვინდა, ეს დაძაბულობა ყოველთვის მატულობს არჩევნების წინ და ყველა ეძებს ეგრეთ წოდებულ ჩონჩს იმ კარადაში, სადაც შესაძლებელია ნებისმიერ კანდიდატს ეს ჩონჩხი კონდეს და ტრამპის მიმართ იქნება გადაწყვეტილება პოლიტიკური თუ სამართლებრივი. Ისეთ არის. Რას გვასწავლის ამერიკის მართლმსაჯულება, ამერიკული სასამართლო? ხო, ნებისმიერ სამართლებრივ გადაწყვეტილებას შეგვიძლია მიაბა ნებისმიერი პოლიტიკური სარჩული, მაგრამ ჩვენ საუბრობთ სამართლებრივ სახელმწიფოს, სადაც შეჯიბრებითობა არის, მტკიცებულებები, გაქარწყლება ან ვერ გაქარწყლება. ეს პროცესი ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან მაღალ დონეზე აყვანელი, მე მუშაობდი, ცხოვრობდი, სწავლობდი და შემდგომში მქონდა ეს გამოცდილება. Ამიტომ ეს რაც არ უნდა პოლიტიკური სარჩული მიაბა და ალბათ შეეცდებიან ამას, რა თქმა უნდა, როგორც რესპუბლიკელები, ტრამპის მხარდამჭერები და ისევე დემოკრატები გარკვეულად მიაბა, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერი რაც არ უნდა ვიყოთ პოლიტიკურ სივრცეში გადმოიტანე, მაგრამ თვითონ გავლენა ამისი, როგორც ესეთი სასამართლოზე, როცა კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე არის საუბარი, ერთი არეა ის როგორი მომენტია ფასეულობებზე, რა ტიპის იურისტები და რა ტიპის მოსამართლეები არიან ამა თუ იმ შტატში თუ უმაღლეს სასამართლოში, მაგრამ კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე, მითუმეტეს როდესაც ჩართული არიან მათ შორის მართლმსაჯულებაში, აი პროკურატურა, სასამართლო, ნაფიც მსაჯულები, ეს შეჯიბრებითობა ყოველთვის აჩვენებს, რომ მტკიცებულებების და გაბათილების თემა უფრო მეტად ძლიერია, ვიდრე ნებისმიერი პოლიტიკური გაწყვეტილება, არის სამართლების, რომელსაც, რა თქმა უნდა, 200 წელი ზუსტად ამაზე მუშაობენ და პირველივე დღიდან ცდილობენ, რომ კანონის
უზენაესობა იყოს თავარი პრინციპი და არაპოლიტიკური მიკერძოება, რომელიც ამ პროგრამაში. ეს გამოჩნდა გუშინაც ფიქრობ მაგალითად სასამართლოში. ეს გამოჩნდა, იმიტომ რომ ახლა თქვენ საუბრობთ ამაზე. Демократия, прокурори идеяში მიაჩნიათ ესე, ნიუ-იორკია და შეიძლება დაეკავებინათ, მაგრამ ამავე დროს დაკავების თემაც არ არის მარტო, იმიტომ რომ ის არის ყოფილი პრეზიდენტი, მას როგორც ნორმალურ ქვეყანაში ყავს დაცვა, დაცვა მას არმოშორდებოდა. ჟურნალისტებიც არ დაუშვეს მას თითის ანაბეჭდების უხებ. მას პიროვნულ თემაზე დაყვანა ამ საკითხის მიაჩნიათ, რომ არის ქვეყნის შეურაცხყოფა. შეურაცხყოფა და ამიტომ ნებისმიერ ყოფილ პრეზიდენტს ექცევიან როგორც ქვეყნის სახეს. Ყველა მიუხედავად იმისა, რა ბრალდება არის მის სამი წარმომადგენელი. Შეგიძლიათ პარალელი გააკეთოთ საქართველოში დაკავებულ. ამაზე მეტი პარალელი რა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ელემენტარულად შეთითხნა იმ ბრალდებების, რომელიც ჩვენ ნახეთ მიხელ სააკაშვილიდან და ის მოპყრობა რაც არის, ამას უკვე кошмарად აღიქვავენ ჩვენ დასავლელი პარტნიორები, ამერიკის შეერთებული შტატები და ვერ ცნობენ საქართველოს, რომელიც მათ უნდათ რომ ნახონ ევროკავშირში და ევროატლანტიკურ ორგანიზაციაში. ეს არის რუსული მეთოდი, ამას რაც არ უნდა ეხა მიაბა კუდი და სარჩული, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური დევნა, რომელიც ესე მოპყრობა საკუთარ პრეზიდენტის, რომელსაც აქვს საჭიროებები სამედიცინო, რომელსაც ჭირდება ჰუმანური დამოკიდებულება, რაც არ უნდა მისადმი დამოკიდებულება ქონდეს, მოგწონდეს, არ მოგწონდეს, გიყვარდეს, არც ერთი პრეზიდენტი არ არის ამოწოდ. ამერიკაზე საუბრობდით. შეიძლება ძულდეთ რესპუბლიკელებს პრეზიდენტი, რომელიც შეიძლება დემოკრატია და ასევე იგივე არის და მაგრამ იციან რომ არ უყვართ. ძალიან იშვიათია, რაც მოხდა მაგალითად იანვარს, 6 იანვარს, იმიტომ რომ რეალურად მიაჩნია თუ სახელმწიფო უფრო მნიშვნელოვანია, ქვეყანა უფრო მნიშვნელოვანია და პატივი უნდაც და ის ფაქტი მათ შორის რომ პრეზიდენტი ტრამპი თავის ანტურაჟი დადის, როგორც იცავენ მას, როგორც ყოფილ პრეზიდენტს მიუხედავად იმ ბრალდებებისა და ეს ფორმალობა მათ შორის დაიწეს, რომ დაკავებული იქნა ადგილზე. იმიტომ რომ ესე მოითხოვდა, მაგრამ დაცვა მასთან იყო და ის შემდგომში წავიდა დაბრუნდა სახლში, რომელიც გადაიდო. ეს იქნება მტკიცებულებების წარდგენა, იქნება გამის გაბოთილების ცდელობა და პროცესი, რომელსაც მათ შორის ტრამპი ამბობს, რომ მე ვემორჩილები სასამართლო პროცესს, მაგრამ მე დავამტკიცებ, რომ ეს მე დამნაშავე არა ვარ და ამავე დროს არანაირი ეჭვი არ არსებობს იმისი, რომ მოსამართლე მიიღებს ბაიდენისგან დარეკილი ან ბაიდენის მეგობრის მოსამართლის მიკერძოებას. აი ეს არის იმ დემოკრატიის წარმატება, რომელიც ამერიკელებს თვითონ მიაჩნიათ, რომ ეს არ დაბადებულან, ესენი ამას ჭირდებოდა ძალისხმევა, რომ ესე ყოფილიყო და ვინც ახლა უცხოვრია თუ უმუშავე ამერიკაში, ხვდება რომ ყოველთვის გაქვს იმედი სასამართლოში, რომელიც ამ შეჯიბრობიტობის პრინციპით, რომელსაც შეუძლია აჩვენოს ვინ არის მართალი და რა თქმა უნდა არის მთელი რიგი შემთხვევები, რომელსაც თუ კარგი იურისტი ხავს, მით უმეტეს ძალიან შველი სამსახურს. დიდი მადლობა. ანუ თქვენის ნებართვით მე მინდა შემოვიყვანო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი თინათინ ქავთარაძე პირდაპირ ეთერში. ეს გახლავთ ლექტორი, რომელიც გახდა წარმოუდგენელი ბულინგის მსხვერპლი, იმიტომ რომ გვერდით უდგა ედგა სტუდენტებს, მხარი დაუჭირა ლაზარე გრიგორიადისის მის გვერდით აღმოჩნდა ყველაზე კრიტიკულ მომენტებში, თინა არ მოერიდა მისი პოზიციის დაფიქსირებას. კაპიტან თინა, მოგესალმებით. დიახ, როგორც მოთყვებინებენ, ჯერ არ არის ხაზზე კაპიტან თინა და რამდენიმე წუთში მოვახერხებთ მასთან დაკავშირებას. ანუ მე მინდა გადავიდეთ ფინეთის საკითხზე. რას ნიშნავს უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე რუსეთთან ორჯერ გაგრძელებული ნატოს საზღვარი და რამდენად მნიშვნელოვანია, როგორც ფინეთის, ისე იმედი მაქვს მალე მოხდება შვედეთის გაწევრიანება ნატოში. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ დასაწყისში საუბრობდით რამდენად პრეზიდენტი ტრამპი იყო რუსეთის პრეზიდენტის უფრო მისაღები, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც კმაყოფილება იყო ყოველთვის რუსეთის მხრიდან პრეზიდენტ ტრამპის პოლიტიკასთან მიმართებაში, მან საერთოდ კითხვის ქვეშ დასვა ევროატლანტიკური ორგანიზაციის არსებობის არსი, საჭიროება
da, atunci când ești rusă, bispris, da, lendi, este tot plusivo. Pineti, stăptel tema tu gasul, tu ai spus, da, e cel se coro, NATO s-ar gapartoiba, NATO s-ar lemniva, da, rusă ti s-a zgrebs, da, Ucraina și șeșe, stauari, rugot, sacartul și orieta s-ar lua cel se coro, i se ni cave negres, da, bu buferul zone, psim tot ce, de a tălșa osene, ma urubus, rusăti oficialul documente, vis mai hedu, itatski, sacartul, da, Ucraina, rugot, sahemci, po, acumulare, i se ni arat subiecte, bie, omel, ce arat sanitarul zona, da, o să ertiți liz memorandum, mi-aș da, ma sam bub, dar rusă, ertu, da, mkoi, nepsai, pe aprilie, unde, ki tot NATO și unde, tavis plebi, unde, tuara, e, ce e, ni sanitarul, e, grozot, bu buferul, usap, tu, zone, bie, sada, ce e, rasat, cu inda, imas gava, ketebe, tu, ni sak, mi-ar ertu, da, brunet, sazgrebi, otmuzda, čudmet, otmuzda, tramet, slepse, da, ukanca, e, da, e, ukraina, skia, rehebuda, marto, rehebuda, sakartul, san, bukaresti, samit, gada, tu, katele, ukanca, reba, sad, ukraina, sakartul, vera, zrus, verga, tebuden, vera, na, eri, NATO, se, uri, ne, bida, mati, usap, Coeba, pactul era da, ucioenitate, da, muki de bloba, taur de bloba, zustat, inksat, zustat, itkoda. Și de gat mi-i gut, ai zușen gușii rați mohta, od april, somelț, give tarigia, NATO status ne vizi, așa cum am spus, soret declarații. Factura admiro ori ახალი წელი. Ისტორიული იყო ასევე აი ამ საზეიმო ცერემონიალზე ის რომ თავად ბლინკენი იყო ჩასული ბრიუსელში. Да, да, ბლინკენიც იყო ჩასული და რა თქმა უნდა ძალიან ცუდია შვედეთი არ იყო როგორც მაგრამ იმედი აქვს რომ ვილნიუსის სამიტისთვის ეს ყველაფერი და მოგვარდება. Თურქეთთან მოსაგვარებლად. Ხო, ну არის ამ ხუთების შვედეთმა უნდა აღიაროს ორგანიზაცია ეს რომელიც თურქეთისთვის არის პრობლემური ორგანიზაცია, ტერორისტული ორგანიზაციად მიაჩნიათ. Ამიტომ ის რომ საზღვრები ფართოვდება 800 კილომეტრით გაგრძელდა, თან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფინეთის და შვედეთის საქართველოს უცხო ძალიან საინტერესო მაგალითია. Ხო, რატომ ფინეთიზაციის საკითხი და დასრულდა. Ხო, ფაქტურად იცით რა არის საინტერესო რომ შენ თუ ქვეყანა მიუხედავად იმისა, ხარ პარტნიორი, კანდიდატი თუ ნეიტრალური ქვეყანა, მაგრამ თავსებადობა ნატოსთან, თანამშრომლობა, საერთო პოზიცია, დიპლომატიური უსაფრთხოების, ფასეულობების ერთი გაქვს შენ ფაქტიურად თვითონ გენერალურმა მდივანმა სტოლტენბერგმა ამაზე თქვა რომ ესეთი ჩქარი გაწევრიანება სწორედ განპირობებული იყო რომ ფაქტიურად ფინეთიც და შვედეთიც ფაქტიურად ნატოს წევრი სტანდარტებზე არიან თავის ჯარის პოლიტიკური ინსტიტუტებით, თავისი დემოკრატიულობის ხარისხით, თავისი თანამშრომლობით ნატოსთან და საქართველოს მთავრობას და საქართველოს მოსახლეობას ძალიან კარგად მესმოდეს რომ ეს არის ის შრომა რომელიც ჩადო ფინეთმა, განსაკუთრებით შვედეთმა ამავე დროს რომ მათი ნება იყო რომ არ ყოფილიყო ნატოს წევრი, მაგრამ ყველაფერი კონდოთ გამზადებული რომ მათ სტრატეგიული და ფიქრობდნენ რომ თუ საჭიროება ექნება და ის საფრთხე რომელიც რუსეთთან მოდის მათი ბალტიის მეზობლების მიმართ შესაძლოა მათზეც გავრცელდეს რომ მზად იყვნენ რომ ნატოს არ კონდეს არანაირი პრეტენზია იმისი რომ ეს ქვეყნები არ არიან მზად პოლიტიკურად, დემოკრატიულად, სამართლებრივად, სამხედრო თუ სხვა მიმართულებით, რომ ნატო კიდე დაჭირდეთ. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ რომ გაკვეთილი რომ ეს ყველაფერი უნდა მოვთხოვოთ დღევანდელ ხელისუფლებას, რომ მაქსიმალურად დააჩქაროს იმ სისტემაში ჩართო, რომელიც თუ დააკვირდებით უკრაინის ომის შემდეგ ძალიან ყველა კარგად მიხვდა. Როგორ ფიქრობთ? Და საინტერესო დაასრულეთ თუშება. Პრინციპი შეკავების, როგორც იყო ნატოსი, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ბალტის ქვეყნები იქნება თუ სხვა და იმისთვის რომ რუსეთი შევაკავოთ, მიხვდნენ რომ შეკავების მექანიზმი რეალურად ბალამდე არ მუშაობს და ამავე დროს უკვე შემოდის ახალი მექანიზმი ეგრეთ წოდებული მოგერიების. Რომ შენ ქვეყანას ჰქონდეს საშუალება რომ წინააღმდეგობა გაუწიო იმისთვის რაც უკრაინაში მოხდა, რისი საფრთხეა არსებობს ბალტის ქვეყნებში, რისი ეშინია ფინეთს და ამიტომ მექანიზმი აი ამ ქვეყნებთან მიმართებაში არის არამარტო შეკავების და მექანიზმი მაქვს რომ მე ნატოს ესე ვთქვათ პარტნიორი ქვეყანა მყავს, არამედ მე მუშაობ შენთან ერთად საერთო საშტაბო სამხედრო გეგმაზე რომ იმ შემთხვევაში თუ რუსეთი შემოიჭრება შეკავების გარდა რეაგირება მოახდინო და ფაქტიურად რაღაც მომენტის შეაკავოს ანამ ნატოს წევრი ქვეყნები დაგეხმარებიან და ფინეთისთვის ეს არის ეგზისტენციალური საკითხი, იმიტომ რომ მათ სწორედ 30-იან წლებში ნახეს რუსული აგრესია, საბჭოთა კავშირის შეკვლა, ტერიტორიების დაკარგვა და მათ ძალიან კარგად ესმით, რომ ეს მეორე ჯერ აღარ უნდა თუ გაემეორონ და ნატო არის ერთადერთი ამის გარანტორი. Da, Gushin gahta. Da, Gushin gahta 31 წევრი. 31 წევრი. Ამასაც ულოცავ. Საქართველოს ძალიან კარგი, იმიტომ რომ პრეცედენტია, რომ თუ შენ სტანდარტებს აკმაყოფილებ და ამაზე მუშაობ,
ar arii auzilebile, ațelele biroșe, NATO se urigahte, geopoliticul, situația, momza de bule, dacă am zat aici, dar arii am dugumare, bă, și eu vorbesc la vartrum, tormeti, prioritetitski, problemuri, de unde el hei suplebicul, și eu sunt normalul, ca naiko, am și să zilul vas, gazlus, sorot, de unde el situația, rogahte, Eurocavșiris, da, mačuris, Euroatlanticuri, organizații, ceuri. Da, e sari realul. Cușin humropt nemțoplio presa și rom, știlul Atlanticului Alianții, cam titrda, ura s-o tmățuiat asi Jaris, cacit taerti, laplandieli, cacit, sminda Nicolozit, Santa Clausit. Salem nișnul, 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 nișnul. Mai dlobă, vani, talent, didi, mai dlobă, ce ant� studia și măsulistui, s-a interesat analizistui, dacă îmi știu de pebita, sau bariunde ca o grăzelă, tine, tin, caută, razeste, în ilie, sa hamci pe universitate, lector, tan, romelit, gușin, cahta, trollbot, abis, პირდაპირ სამიზნე, თუმცა დარწმუნებული ვარ, ის ისეთი ძლიერია, მას ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების მიერ დაგეშილი გამოგონილი ადამიანები ვერაფერს დააკლებენ. თინათინ მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. თუ შეგიძლიათ, მოგვიყევით, რაში გამოიხატებოდა ეს ბულინგი, რას გერჩოდნენ, რას აკრიტიკებდნენ, როცა თქვენზე საუბრობდნენ სოციალურ ქსელებში. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ იპოვეთ ჩვენთვისტრო. Არ ვიცი, მერჩოდნენ ალბათ იმას, რომ ყოველთვის თამამად ვაფიქსერებ საკუთარ სამოქალაქო პოზიციას და ძალიან აქტიური მოქალაქე ვარ. მგონია, რომ ამის გამო დავისაჯე, ასე ვთქვათ. ტროლბოტების შემოსევები არ წყდება, მინდა გითხრათ, რომ დღესაც გრძელდება და ახლა გადავიდნენ იმ ადამიანების დაბულიგებაზე, რომლებმაც გუშინ ღიად მხარი დამიჭირეს. Უფრო მეტიც, ანუ სტუდენტები, რომელთაც ჩემი მხარდასაჭერი პოსტები დაწერეს, მათი პოსტების ქვემოთ კომენტარებში გრძელდება, ასე ვთქვათ, ხამსი კომენტარების წერა. ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ ძალიან მკაფიოდ დავაფიქსირე ლაზარე გრიგორიადის ეს მხარდაჭერა და ყველა იმ ახალგაზრდის მხარდაჭერა, ვინც ჩემი მოსწავლეები არიან. Შესაბამისად გავრცელდა გარკვეული სიძულვილი სენის შემცველი კომენტარები და ასე შემდეგ. ახლა მე არ მინდა ამის დეტალურ აღწერაში შევიდა, რადგან ტროლბოტები ტოტალიტარული რეჟიმის დაგეშილი ხალხი რას აკეთებს კონკრეტულად, ამაზე ლაპარაკი მგონია, რომ საზოგადოებისთვის არც საინტერესო იქნება. მუშაობენ ჩვეული ხერხებით, თუმცა მგონია, რომ ეს ხერხები უკვე პროსტორთ არწმუნებული ვარ, რომ ეს ხერხები აღარ მუშაობს. თინა, თქვენ ხართ ერთ-ერთი ლექტორი, რომელიც კითხულობს შესავალს თანამედროვე აზროვნებაში, აკადემიური მუშაობის ტექნიკასა და ნაციონალიზმის თეორიებსა და აკადემიურ წერაში. თქვენ როგორც მეცნიერს რას გეუბნებათ ამ ტიპის თავდასხმები? თუმცა აქვე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ლაზარე არ არის, ვისაც დაუდექით გვერდით პირველი. მანამდე მახსოვს თქვენი ძალიან საინტერესო კომენტარები ფრანკლინის კლუბზე, დაგიმახსოვრეთ ეთერიდან. შესაბამისად, ლაზარე, ფრანკლინის კლუბის ახალგაზრდები, ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ეს გზავნილები, მესიჯები, რატომ ერჩიან ამ ახალგაზრდებს, რატომ არჩიეს ლაზარე მთავარ სამიზნედ და ხატად ამ ახალგაზრდების თავისუფლების გამო ანტი რუსული მოძრაობის ერთ-ერთ ხატად, რატომ შეარჩიეს და რას გეუბნებათ თქვენ აი ეს ფენომენი როგორც მეცნიერს? Როგორც მეცნიერს რა გითხრათ, ალბათ მეცნიერული დასკვნები ამას არც სჭირდება. Ну, მკვლევარს დავაკავე. ზედაპირზე დევს, ასე ვთქვათ, ის, რომ ჩვენი манифеסטי, რომელიც რუსთაველით, ასე ვთქვათ, იწყება, რომ ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა გვაქვს უთვალა ფერითა, აი ამ უთვალა ფერებს, ხო, მრავალფეროვნებას ვცეთ პატივი და შევეგუოთ, ეს არის ჩვენი ქართველების ევროპული манифеסטי, ხო? შესაბამისად, ამის წინააღმდეგ ხდება, რა თქმა უნდა, გალაშქრება, რუსული პროპაგანდა აი ამ სულისკვეთების ჩაკვლას ცდილობს, არ მოგ
მოგცეს შესაძლებლობა ვიყოთ ის ვინც გვინდა ვიყოთ, გამოვხატოთ საკუთარი თავი თავისუფლად და ასე ვთქვათ, იბრძოლოს ჩვენს გამოხატვის თავისუფლებას. Ეს არის ნაცადი ხერხი და მეთოდი, რაც თავისთავად საბჭოური წარსულიდან მოდის. Ეს არის სამწუხაროდ ჩვენი istoriei națiile, romelmaț imdenat dagvaziana, rom dghemde chvens mentalobashi titkos qara daris gamjdari, rom vinme unda gamoiqurebodes ase da ara svagvarad, rom ase aris misagebi da svagvarad miughebelia. Europa ar არის teritoria, ეს არის ღირებულებები და ევროპული ღირებულებები, რაზეც შოთა რუსთაველი წერდა, ეს არის ის, რომ ჩვენ არც ერთი ადამიანი არ ზის ჩარჩოში, საკუთარ თავს პოულობს, საკუთარი მოხატვის ფორმას პოულობს და ეს ფორმები არის მრავალფეროვანი და აი ამ მრავალფეროვნებაში არის სამყარო მთლიანი, ერთიანი და საინტერესო. შესაბამისად, გონია რომ ლაზარეც ამ თქვენ მიგაჩნიათ რომ მრავალფეროვნებას ებრძვიან თუ კონკრეტული მიზნისთვის ხელის შემშლელ ფიგურებს. Magalitat, Franklinis ისინი ებრძვიან ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ, რომ საკუთარ თავს მოუპოვონ შანსი. Șansi სწორედ იმისა, რომ ისწავლონ normalur, განვითარებულ და განათლება მიიღონ განვითარებულ ქვეყნებში და ნახონ განვითარებული სამყარო. Șansi რომ გადარჩეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა და საქართველო გახდეს ევროპის ნაწილი. Რა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდებს ებრძვიან, რომლებმაც სინამდვილეში საკუთარი თავი თვითონ შექმნეს. Ჩვენ მილენიალი გახლავართ, მე 90 წელს დაბადებული ადამიანი ვარ და მე ვარ self-made man, ანუ საკუთარი თავი მე თვითონ შევქმნი და ამ ახალგაზრდებსაც უნდათ რომ საკუთარი თავი თვითონ შექმნან. შესაბამისად ამის შანსს ართმევენ და რა თქმა უნდა ირჩევენ სამიზნედ ისეთ ახალგაზრდებს, ისეთ ადამიანებს, რომლებიც არიან გამორჩეული. ფინა და ბოლოს, ბევრი დრო არ აქვს, სადამდე წავლენ? მიყვებიან ბოლომდე ამ ამბავს და ბოლომდე გააჩერებენ თავისუფალი მოძრაობის ხმებს საქართველოში? მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მეთოდს გამოიყენებენ, თუმცა მათი მეთოდები ვერანაირად ვერ ჩაახშობს თავისუფლების სულს ამ ადამიანებში. ვერაფრით ვერ ჩაახშობს ახალგაზრდების პროტესტს, რომელიც მიმართულია სწორედ რომ მათი შანსების გასაზრდელად, მათი ევროპული მომავლის მოსაპოვებლად. Და რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს კობახიძემ თუ ღარიბაშვილმა და გვეძახოს სატანისტები თუ ასე შემდეგ, ჩვენ ეს უბრალოდ სასაცილოდაც კი არ ყოფნის. ასე რომ მადლობა თქვენ. Tare, დაასრულეთ ასე რომ? Ასე რომ ყველანი უნდა გავართიანდეთ ლაზარეს დასაცავად. Აუცილებლად, აუცილებლად. Იბრძოლოთ ლაზარესთვის. Თავისუფლება. ეს არის უმნიშვნელოვანი, ეს თავისუფლება ლაზარეს. Თინა, დიდი მადლობა, მიგულეთ თქვენს გვერდით ამ ბრძოლაში. Მე მშვიდობებით თინა თინკავთარაძეს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორს და პირდაპირ ეთერში უნდა შემოვიყვანოთ ლევან ბეჟაშვილი თელავიდან. ბატონ ლევან, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. ბატონ ლევან, სანამ იმ მიზეზებზე დავიწყებდით საუბარს, რატომ იმყოფებით ახლა თელავში, არ შემიძლია არ გკითხოთ ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით. Ესმა სასამართლომ მოსამართლის აცილება დააწერა იმავე მოსამართლეს, ვის აცილებაზეც არის საუბარი. Ასეთი პრეცედენტი თუ გაგიგიათ? ბატონ ლევან? დიახ, დიახ.
Როგორ გესმით ჩემი ხმა ბატონ ლევან არ მესმის თქვენი ხმა თუ შეიძლება რომ გავასწოროთ ჩვენი კავშირი მესმის თქვენი ხმა მესმის თქვენი ხმა წარმომადგენელი ძალიან ბევრი სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი შეუერთება და მაგრამ ბატონ ლევან თუ შეგიძლიათ მიპასუხოთ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ რომლის მიხედვითაც თქვენ იცით ალბათ რომ ნიკა გვარამიას საქმე ჭიანურდება არ ჩქარობს უზენაესი სასამართლო ბოლო ინსტანციაში განიხილოს ნიკა გვარამიას საკითხი ეროვნულ დონეზე განხილვა სწორედ ასე უნდა დასრულდეს უზენაეს სასამართლოში. ექვსთვიანი ვადიდან უკვე ნახევარზე მეტი გავიდა. საქმე დაეწერა, ერთ-ერთი მოსამართლე არის მერაბ მაპატიეც. ბეგი გაბინაშვილი და მერაბ გაბინაშვილის აცილების შესახებ ადვოკატებმა მიმართეს სასამართლოს 27 მარტს ერთი კვირის წინ. გაბინაშვილს დაეწერა თვითონ თავისივე აცილების საკითხი, არ ვიცი ხართ თუ არა საქმის კურსში, სამ საათზე გახდა ცნობილი ამის შესახებ. თუ გაგიგიათ ასეთი პრეცედენტი, ასეთი ცინიკური დამოკიდებულება, რომ აცილებაზე უნდა იმსჯელოს იმ მოსამართლემ საკუთარი თავის აცილებაზე, ვისაც დაეწერა ეს საქმე. მე მგონი საქართველოში ყველას კარგად მოგვეხსენება და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც არაერთხელ აცხადებენ ნიკა გვარამიას საქმეს დაკავშირებით, რომ ეს საქმე არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე და ამიტომ ნიკა გვარამიას სამართლიანად პოლიტპატიმრის სტატუსი აქვს ამ ქვეყანაში და საერთაშორისო გამოხმაურებაში. ამიტომ მე არ მიკვირს ხელისუფლების მცდელობა, რომ ნიკა გვარამიას საქმე მაქსიმალურად გაწელონ, იმიტომ რომ ამ საქმეს სტრასბურგის სასამართლოში ექნება ცალსახა და ერთმნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ნიკა გვარამიას სასარგებლოდ. ამიტომ ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალურად ყველა ბერკეტი გამოიყენოს იმისათვის, რომ პროცესი გააჭიანუროს და ის შემთხვევა, რომელიც თქვენ აცილებასთან დაკავშირებით ახსენეთ, კიდევ ერთხელ შეიძლება ჩაითვალოს ამის დასტურად. კი, სასამართლო პრაქტიკაში არის პრეცედენტები, როდესაც მოსამართლე იხილავს თვითაცილების საკითხს, მაგრამ როდესაც ასეთი საზოგადოებრივი მნიშვნელობის საქმეა, სენსიტიური საქმე, როდესაც პოლიტიკური აფილაცია ამ საქმეს დღიდან, ასე თქვა, საქმის აღძრისა მოყვება, როდესაც არაერთი საერთაშორისო გამოხმაურება არსებობს, შეფასებები არსებობს საერთაშორისო Amnesty International-ის და სხვა ორგანიზაციების. ბუნებრივია, სასამართლო უნდა ღებულობდეს განსაკუთრებულ ღონისძიებებს, განსაკუთრებულ ზომებს, განსაკუთრებულ სტანდარტით უნდა იხილავდეს ამ საქმეს, მაშინ როდესაც მე ვიცი დასაბუთება ადვოკატების საკმაოდ არგუმენტირებული მტკიცებულებებით გამაგრებული მსჯელობა არის, თუ რატომ არ უნდა იხილავდეს ეს მოსამართლე ნიკა გვარამიას საქმეს უკვე უზენაეს სასამართლოში. ამიტომ ბუნებრივია ხელისუფლების დამოკიდებულებაც ამ საქმეს მიმართ ამ შემთხვევაშიც ვლინდება და ჩანს. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებაში უკვე ცალსახაა ჩამოყალიბებული პოზიცია ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით. ეს არის პოლიტიკური საქმე, ნიკა გვარამი არის პოლიტიკური პატიმარი, ეს პროცედურული, ასე ვთქვათ, ომიც დამთავრდება და იქნება ევროსასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ცალსახა და ერთმნიშვნელოვან შეფასებას მისცემს ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობას. მაგრამ მანამდე გაბინაშვილმა თავისივე აცილებაზე უნდა იმსჯელოს, ეს არის, მე მგონი, განსაკუთრებული პარადოქსი. კიდევ ერთი პარადოქსი. ხო, სამწუხარო, ეს არის სამწუხარო რეალობა, ეს არის სამწუხარო რეალობა, პარადოქსი, ოდესაც ხელისუფლება ნასვად იმისა, რომ განსაკუთრებულ ძალისხმევას მიმართავდეს, განსაკუთრებული სტანდარტით იხილავდეს ასეთი მნიშვნელოვან საქმეებს, ასეთი ბრჭყალებში აგდებით აპირებს სამწუხაროდ. ხო, ბატონ ლევან, აი თქვენ იურისტი ბრძანდებით, ტექნიკურად როგორ ხდება ხოლმე, რომ როცა მოსამართლის აცილებაზეა საკითხი დაყენებული, იგივე მოსამართლე იხილავს ხოლმე საკუთარი თავის აცილებას, ეს დაშვებული პრაქტიკაა? კი, ეს სასამართლო სამართალწარმოების კანონმდებლობით შესაძლებელი არის ასეთ ინსტანციებზე მოსამართლის მიმართ შუამდგომლობა, როდესაც დადგება აცილებასთან დაკავშირებით, თავად მოსამართლე არის უფლებამოსილი განიხილოს და მიიღოს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ასევე არის შესაძლებლობა, რომ უფრო მაღალი სტანდარტით სხვა მოსამართლემ განიხილოს ეს საკითხი და შესაბამისად ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას საქმესთან მიმართებაში სწორედ ამ სტანდარტით უნდა ეხემძღვანელო უზენაეს სასამართლოს.
Kasagabia, ai istorom magali standarde tarud gabian polit patim rabisak, et xmitum etes, ota tormet punkti an rekomendatsie epshi khaz gasmita, natkwami, nikagwarami as shesakheb, es nishnavs rom gadatsqotileba tatserilia, tavaria, akhla amas vin gamoatsqatet da, chi anudeba, aris tu ara es ase da kitobs tu ara, saputzols es gadatsqotile. Atkwam da 200-ից arasebobs da, chven vitsit tsinasar რა პოზიცია იქნება უზენაეს სასამართლოს და ამ შუამდგომლობის განხილვის ეტაპიც გვაჩვენებს რა გადაწყვეტილებას მიიღებს უზენაეს სასამართლო. ამიტომ ჩვენთვის მთავარი ორიენტირი არის რომ დროზე დამთავრდეს შიდა განხილვის პროცედურები ქვეყნის შიგნით და ევროსასამართლოში მოხდეს ამ საქმის გატანა და იქ ობიექტური სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება. Patronilor, gata, uite ce am de gând să fac. Saris pases recomandăție bida, mă voi sapce asta parlamentul, asta pleis delegații, asta lui ce am de gând, is tavari, sa fac, habi romelic gamo, o delegație, sa fac, fel și ar să buli probleme bida, rașa gidzi, ați tocat am recomandăție, bida, mă rog, urcu, hedau, heli supleba, da, opoziția, am asta, hoade, sua, cu arăt, kit huloben, mai ce ori smagalitat, prestala cu azi am bobdarom, recomandăția mă cu ța pasem, რომ პოლიტპატიმარ მიხელ სააკაშვილზე იმსჯელონ მხოლოდ ექიმებმა ამ დროს მამუკა მდინარაძე პრაქტიკულად რეცეპტებს წერს როგორ უნდა უმკურნალოთ მიხელ სააკაშვილს. რა ითქვა მედია თავისუფლების შესახებ რა წერია დასკვნაში და დოკუმენტში რა არის თქვენთვის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი? Nu, mă picopis recomandăția bi, natla da sa haus, sa cartul și arsebul realul politicor vitalibus. Dacă cu ecnis ținașem tavari problema, aris depolarizație sa gitri, da, depolarizația, ver muhteva, am cocanași, Mihail Saakashvili, da, nica guaramia sa cartul, da, ca și obi, obiectul sa martie, nica da spotelebis, mirebis, careș. Mnișnolovani aris media თავისუფლების თემა და ჩვენ ხედავთ ხელისუფლების დამოკიდებულებას თუ როგორ ახორციელებენ ისინი მედიის მიმართ პოლიტიკას. Ეს არის ოპოზიციური არხების ხელმძღვანელების და მფლობელების წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეები. Ეს არის მთავარი ოპოზიციური მთავარი არხის ნიკა გვარამიას კანონო დაპატიმრება და პოლიტპატიმრის სტატუსი. Ეს არის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის ყოველგვარი ნულის ნიშნულამდე დაყვანა და განსაკუთრებით ეს გამოიხატება იმაში, რომ პრაქტიკულად არ ხდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გარე ზედამხედველი მონიტორინგის უფლებით მქონე წევრების დანიშნა, დამოუკიდებელი წევრების დანიშნა და ეს პროცესი დღემდე ჭიანურდება. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ თვალნაჩინდილ გამოჩნდეს, რომ ეს ხელისუფლება არაპირებს არც ერთი რეკომენდაციის შესრულებას. Ეს ხელისუფლება არაპირებს 12 პუნქტიანი გეგმის არც ერთი პუნქტის შესრულებას, მათთვის მთავარი ამოცანა არ არის ქვეყნის მიერ კანდიდატის სტატუსის მიღება. Და ამიტომ 9 აპრილი იქნება, შემდგომი აქციები იქნება. Ჩვენ საზოგადოება მერთობლივად უნდა ვაჩვენოთ ძალის ხმევა და ვაჩვენოთ ჩვენი ხისტი დამოკიდებულება ხელისუფლების სადმი, რომ მათ ან უნდა შეასრულონ 12 პუნქტიანი გეგმა და მოუპოვონ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი, ან არა და ამ შემთხვევაში დადგეს მათი პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. 9 აპრილის აქციებზე რომ გავაგრძელოთ საუბარი, თქვენ ახლა იმყოფებით თელავში, რატომ არის თუ არა ეს საორგანიზაციო საკითხი 9 აპრილისთვის და შეგიშლით თუ არა ხელს მოძრაობის შეფერხება რიკოტზე, ამაზე საუბრობდა დღეს ბატონ ლევან ხაბეიშვილიც. ბატონ ლევან, გაწყდა კავშირი, როგორც ხედავთ, დაკავშირდებიან თავიდან. ბატონ ლევან, თუ შეიძლება განვაახლოთ კავშირი ლევან ბეშაშვილთან. Manamde că წავიკითხავ პასეს რეკომენდაციებს, რომელზეც არის საუბარი, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის მიერ გამოგზავნილ დასკვნაში, რომლითაც ისინი მიმართავენ საქართველოს ხელისუფლებას. Მედია თავისუფლება, მართლმსაჯულება, ეს არის მთავარი მოთხოვნები, რომლის შესრულებას ევროკავშირი ელოდება საქართველოსგან და რომელიც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მძიმე, საკმაოდ მძიმე დასკვნაში
მოხდა. Საქართველოს ევროკავშირის გზაჯვარე დენზეა, ნათქვამია დოკუმენტში, შეასრულეთ 12 რეკომენდაცია, რომ ქვეყანამ მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ასამბლეა საქართველოში რამდენიმე დღიანი ვიზიტის შემდეგ ქართულოცნებას სპეციალური განცხადებით მიმართავს. Სწორედ ამ საკითხზე ვისაუბრეთ უკვე ბატონ ლევან ბეჟაშვილთან, გავაგრძელებ მასთან კომუნიკაციას. ბატონ ლევან, თქვენ ახლა იმყოფებით თელავში, 9 აპრილის დემონსტრაციისთვის მზადება მიმდინარეობს. Რა იქნება ამ დემონსტრაციის მთავარი თემა, მთავარი მოთხოვნები, მთავარი საკითხები, ვინ გიერთდებათ და ხელ შეგიშლით თუ არა მაგალითად დემონსტრაციის სიმრავლეში რიკოცე გადაკეტილი გზა? Ну, цхадия, რომ ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს 9 აპრილის აქციის ორგანიზება გაართულოს და რიკოცე მიმდინარე პროცესები, სწორედ ამის ნათელი დადასტურება ერთი რომ ადასტურებს, რომ ეს ხელისუფლება რასაც აკეთებს, ყველაფერს აკეთებს არასწორად, არამართებულად და ის შედეგები, რომელიც გვაქვს რიკოცის უღელტეხთა მიმართებაში, ამის ნათელი დადასტურება და საქართველოს ბიუჯეტს გადასახადის გადამხდელებს, ეს კიდევ ათეულ მილიონობი ლარი დაუჭდება და ეს ალგე პრობლემა არის, მაგრამ აქციასთან მიმართებაში ბუნებრივია ხელისუფლება ცდილობს ამ პროცესში შეფერხებების შემოტანას, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, დღეს უკვე გამოჩა სასახად საზოგადოების ერთიანი ნება. დღეს ვერც ესეთი ხელოვნური ბარიერები, ვერც პროპაგანდა ანტიდასალური ვერ შეცვლის საზოგადოების დამოკიდებულებას ევროპულ ღირებულებასთან დაკავშირებით და ამ ხელისუფლებასთან დაკავშირებით. 9 აპრილი უნდა იყოს ერთიანი სახალხო აქცია, სადაც არ იქნება მთავარი პოლიტიკური გზავნილი იქნება საქართველოს საზოგადოების ერთიანობის ჩვენება ევროპული ღირებულებების მიმართ. ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება 7-8 მარტის მოვლენების შემდეგ არიღებს სათანადო გაკვეთილებს, ისინი რევანშისთვის არიან განწყობილები, ეს რევანში აისახება ახალგაზრდების მიერ მიმართ გატარებულ რეპრესიებში, ეს ოპოზიციური პარლამენტის წევრების მიმართ განხორციელებულ ძალადობაში, ეს ყველან ფეხის ნაბიჯზე ვლინდება, რომ ისინი რევანშის უგლად იქნებიან განწყობილი. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ 9 აპრილს საზოგადოებამ კიდევ ერთხელ აჩვენოს ერთიანობა და მოსთხოვოს ხელისუფლებას ქვეყნის ევროპული პერსპექტივების უზრუნველყოფა და შესრულება. ეს უნდა იყოს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, კანდიდატის სტატუსის მიღება. ხელისუფლება უნდა იყოს მუდმივ წნეხში და 9 აპრილი იქნება თუ შემდგომი აქციები იქნება, ხელისუფლებამ უნდა იგრძნოს, რომ საზოგადოება არ მოდუნდება და მთავარი თემა საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღება იქნება ის თამასა, რომელიც დაკმაყოფილების შემთხვევაში, არ დაკმაყოფილების შემთხვევაში ხელისუფლებას მოუწევს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. Რას გულისხმობთ, როცა ამბობთ 9 აპრილი და შემდგომი აქციები? თქვენ აპირებთ, რომ 9 აპრილს შეკრებოთ მოსახლეობა, გაუწიოთ ორგანიზება დემონსტრაციას და არ დაიშალოთ? ეს კითხვა ხშირად ისმება ამ ბოლო დროს. მე ვფიქრობ, რომ წინასწარ გეგმებზე საუბარი არ იქნება მართებული. 9 აპრილის აქცია, თავად ხალხის სიმრავლე, სულისკვეთება გვაჩვენებს თუ რა პროცესები გამვითარდება. თავად ის ხელისუფლება როგორ დააკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც 9 აპრილის აქციასთან მიმართებაში გაგვთ რაიმე ილუზია, ბატონ ლევან, რომ ხელისუფლება შემოხედრა ბიჯებს გადმოდგამს 9 აპრილის დემონსტრაციის შემდეგ? მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას მოუწევს დათმობა და მოუწევს შემხვედრი ნაბიჯების გადადგმა იმ შემთხვევაში, თუ საზოგადოება მობილიზებული იქნება და ჩვენ არ დავიწყებთ გარჩევას, ვინ არის ორგანიზატორი, ვინ შეუერთდა და ასე შემდეგ. დღეს მთავარი საკითხი იხილება რუსთაველზე და 9 აპრილის აქციაზე და სხვა დღეებშიც, მათ შორის 7-8 მარტის აქციების დროს. საქართველო მიიღებს თუ არა ევროკავშირის სტატუსს, მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს? ამ თემებზეა საუბარი. ამიტომ ამ თემის გარშემო ყველა უნდა გავერთიანდეთ. ამ თემასთან პირდაპირ კავშირში არის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გადაყვანა მისი საზღვარგარეთ. თავის ამავე თემასთან კავშირშია ნიკა გვარამეს განთავისუფლების საკითხი. ამავე თემასთან კავშირშია ლაზარეს განთავისუფლების მოთხოვნა. ამიტომ ჩვენ დღეს უნდა გადავდოთ პოლიტიკური სიმპათიები და პოლიტიკური შეხედულებები. ყველა უნდა გამოვიდეთ და დავიცვათ ის ღირებულებები, რომელიც დავიცავით ჩვენ საზოგადოებასთან ერთად, ყველა ერთად 7-8 მარტის აქციების დროს, როდესაც ჩვენ ეს ღირებულებები დავიცავით საზაფხულო აქციების დროს, როდესაც ევროკავშირის მხარდაჭერით და ევროპული ღირებულებებთან დაკავშირებით 100,000 ადამიანი გამოვიდა თბილისის ქუჩებში.
9 აპრილით და შემდგომი აქციების და დარწმუნებული ეს აქციები იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლებას არ უნდა მივცეთ რევანშის განხორციელების საშუალება. არ უნდა მოვდუნდეთ და ვიყოთ მობილიზებული, რომ ხელისუფლება შევასრულებინოთ 12 პუნქტიანი გეგმა, მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, წინამდებარე შემთხვევაში დავაყენოთ მათი პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს. ხეს ხელისუფლებამ თქვა, რომ ოპოზიციაზეც ამ დასკვნის მიხედვით, პასეს დასკვნის მიხედვით არის ბევრი რამ დამოკიდებული, ისინი უნდა დასხდნენ ჩვენთან ერთად გარკვეულ პრობლემებზე სამუშაოდ. როგორ შეაფასებთ ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას და სად გეპატიჟებიან, რა ტიპის მოლაპარაკებებს ისინი? ხო, ჩვენ ხო ვიცით ასეთი შემოთავაზების ფასი, ასეთი დაპირების ფასი, ოდესაც მომხდარა შემთხვევები ხელისუფლებას დაუხებია უკან, იგიო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, საარჩევნო კანონმდებლობაზე, მართსაჯულების სისტემაზე და შემდეგ, მაგრამ ყოველთვის რითი მთავრდებოდა ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. მიუხედავად ამისა, მიუხედავად ზადვარ ყველა საკითხთან დაკავშირებით, იმისათვის რომ ქვეყანას მოუპოვოთ კანდიდატის სტატუსი, ვიმსჯელოთ და ვისაუბროთ. ოღონდ ეს უნდა ჩატარდეს ეს შეხვედრები იმ სულისკვეთებით, რასაც ქვია, დეპოლარიზაციის ფარგლებში, ოპოზიციის მოთხოვნების გათვალისწინებით, ქვეყნისათვის სასარგებლო გადაწყვეტილების მიღება 12 პუნქტის ყველა საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ ხელისუფლებას არ მივცეთ ამის საშუალებას, რომ ისევ საბოტაჟი ოპოზიციას დააბრალოს. დეპოლარიზაციაზე მინდა ჩაგეკითხოთ. პასეს თანამომხსენებლები კლოდ კერნი და ედიტ ესტრელა მოხსენებაში ამბობენ, რომ უცხოელ ექიმებს მკურნალობის პროცესში ჩართვის საშუალება სწრაფად უნდა მიეცეთ მიხელ სააკაშვილისთვის. მონიტორინგის კომიტეტი შეშფოთებას გამოთქვამს ოცნების მიერ შემუშავებულ დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტზე და ამაზეც მითხარით თქვენი მოსაზრებები და დამშვიდობებით. დიახ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით სახალხო დამცველის კონსილიუმის ბოლო დასკვნის გათვალისწინებით დაუყოვნებლივი მყისიერი მოქმედება მათ შორის ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან, რომ გამოიგზავნოს შესაბამისი ჯგუფი ექიმების, რომლებიც კიდევ ერთხელ მოახდენენ ამ პროცესების შესწავლას და ობიექტური დასკვნის დადებას. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ და მე ვიცი რომ დაცვის ხარი ამზადებს უკვე შესაბამის სარჩელს, დროზე შევიდე სარჩელი ევროსასამართლოში, რომ ამასთან დაკავშირებითაც ამ პროცესის განხილვა მოხდეს და მყისიერი გადაწყვეტილებები იქნეს მიღებული. ბუნებრივია დეოლიგარქიზაციის კანონი, რომელიც შემოგვშალაზებული არის ოცნების მიერ, არის ის კანონი, რომელსაც ისინი გამოიყენებენ ისე ოპოზიციის დევნისათვის და ეს მონიტორინგის წევრებმა კარგად იციან და ნახეს. ვენეციის კომისიაც ამაზე საუბრობს. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანი არის, რომ არა მარტო ოცნების მიერ მომზადებული დეოლიგარქიზაციის კანონი, არამედ ერთი ნაციონალური მოძრაობის მიერ მომზადებული დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტის განხილვა მოხდეს, თუ ხელისუფლება სურს ამ პუნქტის შესრულება, არსებობს სათანადო წანამძღვრები იმისათვის, რომ ეს მოთხოვნაც შესრულდეს. ერთი სიტყვით, ხელისუფლება არის პასუხისგებელი ყველა იმ პროცესზე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს და ბუნებრივია ხელისუფლება იქნება პასუხისგებელი იმ შედეგებზე, რომელიც ქვეყნის ინტერესებში არ შევა და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ხალხს და საზოგადოებას იქნება სამართლიანი მოთხოვნა დააყენოს მათი პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. დიდი მადლობა ლევან ბეჟაშვილს, მე მას დავემშვიდობები, რამდენადაც ვიცი ის თელავიდან გვერდებოდა, სადაც ახლა უნდა დაიწყოს შეხვედრა ნაციონალური მოძრაობის მომხრეებთან ერთად. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს 6 საათიანი საინფორმაციო დასრულების შემდეგ. დროებით.